პოეტი გაგიწერეთანი ხან გუნური ვარ ხან ბრძენი ხან არცისა ვარ არცისა გარემოების საყვირი არც მიწისა ვარ არცისა ნუ კითხავ ნახო უგუნრად ნურს განიკურებ ბრძნობასა სულს ვაყავს ხელისუფალი ამ ჩემს გონება გრძნობასა ეს გული სარკეთ ქცეული ბუნების ნათავხედია холод мисахрес гичвенებთ расачик чаухედია инац мас амбопс радсминас схвисаган гаугония антвас унахавс дачкуас ганзом ауцония тквен ром гонният исарвар схвс ром гонният арсиса шуакати вар убрало ханмитисавар ханчиса